მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. დღეს მინდა შემოგთავაზოთ Clash Royale, მაგრამ სანამ თამაშზე გადავიდოდით, მინდა გთხოვოთ რომ გადახვიდეთ წინის წინა ვიდეოზე, გათამაშების ვიდეოზე, ნახოთ ვიდეო, თუ არ გაქვთ მონაწილეობა მიღებული გათამაშებაში, მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ თამაშდება ძალიან მაგარი აკაუნთი, ასე რომ თქვენიცით და ასევე გეტყვით იმასაც რომ გათამაშების პასუხები დაიდება ამთვის ბოლოსკენ და აბა თქვენიცით. მოდით ახლა ჩართოთ Clash Royale, რომელსაც თამაშობთ ისევ და ისევ ლაივში. და დღეს მე გადავწყვიტე ვითამაშო Clash Royale-ში ლეგენდარის დეკით, რომლის ვიდეოც მაქვს გადაღებული ორჯერ ჩემ ახსე და საკმაოდ მოწონებები გამოიწვია. ამ შემთხვევაში მე ისევ და ისევ ვითამაშობ ლეგენდარი დეკით. როგორც ხედავთ, არის ახალი ლეგენდარები Nightwitch-ში და ასევე Mega Knight-ი. იმედია მოგეწონებათ ეს შეტევა, რა თქმა უნდა, რომ მოიგო ძალიან ცოტა მაგის შანსი. მაგრამ ვეცდები, ყველანაირად ვეცდები რომ მოვიგო. მოდით გადავიდეთ ახლა და უკვე ვითამაშოთ 1-1-ზე შეტევა, მეგობრებო, როგორც ხედავთ უტელ ლაივში. იმედია დალაიქებთ ვიდეოს, გამოიწერთ არხს და დაკომენტარებთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს. მოდით დავიწყოთ შეტევა. ანუ აქ გამოუშვა ეს გობლინები, მაგრამ აქ ლოგით მოუღებთ ბოლოს, რა თქმა უნდა. მოდით აქ უკვე დავიწყოთ შეტევა. ლამბერჯეკი გაუშვათ და სპარკი გამოუშვა, რაც ძალიან ცუდია, მეგობრებო, ჩვენთვის, რადგან გაგვიჭერდება მისი შეჩერება. აქ უკან ბანდიტი გავაყოლოთ და ასევე მოდით გავაყოლოთ, რა ვიცი, აბა აქ დავუსვათ Mega Knight-ი ჭირდება ამ სპარკს, რადგან შეაჩერო სპარკი, მაგრამ აქ უკვე ცუდათაა ჩვენი საქმე, მეგობრებო. ძალიან ცუდათაა, იმიტომ რომ ვერ ვაჩერებთ აქ უკვე მინიონებიც გადმოვიდნენ შეტევაში და აქ მოგიკლა ასევე პრინცესაც, რაც ძალიან ცუდია. ნუ ეხლა ვეცადოთ რომ შევინარჩუნოთ თაუერი, მაგრამ გაგვიჭირდება, საკმაოდ გაგვიჭირდება, იმიტომ რომ 792-ზეა დარჩენილი სულ რაღაც, მაგრამ ვეცდები ყველანაირად რომ შევაჩერო მოწინააღმდეგე. უბრალოდ ვისიამოვნოთ, ვიკაიფოთ და ასე შემდეგ. შემდეგ გავაკეთებ კიდევ ერთ შეტევას, რომ პატარა ვიდეო არ გამოვივიდეს და არ გამიბრაზდეთ, მეგობრებო. ნუ აქ ასევე გავაყოლოთ, მოდით, ბანდიტი და იმედია სპარკს მაინც მოკლავს. არა, მგონია სპარკი მოკლას, მაგრამ აქ გამოუშვა ვოლკირიე და მართლა ცუდად არის ახლა ჩვენი საქმე. ნუ აქ Mega Knight-ს ვეღარ გამოვიყენებთ და აღებულია ცალი თაუერი ჩვენი. სამწუხაროა, არა უშავს, ვეცდები რომ აქ შევინარჩუნო დიდი თაუერი მაინც და არ დავკარგო თავარი თაუერი და ვნახოთ, იმედია მოახერხებს ცალი თაუერის აღებას მაინც, მაგრამ მეჭვება, ნახოთ რა იქნება. ნუ აქ იმედია ვიზარდს მოკლავენ, კი მოკდა და პრინცესა მიაყენებს დიმეიჯს, რა თქმა უნდა, ცოტას, მაგრამ ასე თუ ისე მაინც მიაყენა. ნუ აქ ლამბერჯეკი ისევ და ისევ გაუშვათ, აქ ლოგი ვიხმაროთ და ასევე აქ გავაყოლოთ Mega Knight-ი, მოდით იქნება რამე გააკეთოს Mega Knight-მა და ასევე პრინცესა. ნახოთ აქ რას იზავს Mega Knight-ი, იმედია მოკლავს პრინცს და ნახოთ, კი მგონებს მოკლა, კი არა, ვერ მოკლა, სამწუხაროა. Mega Knight-მა ვერ მოკლა პრინცი, შემდეგ პრინცმა მოკლა, ანუ უფრო სწორად პრინცესა მოკლა პრინცი და აქ უკვე გადმოდის შეტევაზე. ნახოთ რა იქნება, აქ ელექტრო ვიზარდი, ასევე ლამბერჯეკი გავაყოლოთ და არ ავაღებინოთ სამ სტარზე, მეგობრებო, ვეცადოთ სამ ქროუნზე, არ ავაღებინოთ და აქ უკვე ცოტათი დავაკელით მაინც. ჩვენი ერია ძალიან კარგი, აქ ლოგი ვიხმაროთ და ასევე აქ გავუშვათ გრევიარდი. ნახოთ რას იზავს ჩვენი გრევიარდი, მაგრამ დიდ ვერ აქვს, რა თქმა უნდა, და წავაგეთ. თავარია რომ 3-0 არ წავაგეთ და წავაგეთ 1-0, რაც ძალიან ცუდი შედეგი არ არის დამერწმუნებით. მოდით ახლა დავამთავროთ ეს შეტევა, ნახოთ და გადავიდეთ ჩვენ თავარ დექსზე და იმით შეუტიოთ და იმედია მოგეწონათ ეს შეტევა, მეგობრებო. მოდით გადავიდეთ ახლა თავარ ჩვენს დექსზე და გავაკეთოთ ძალიან მაგარი ეპიკური შეტევა, მეგობრებო, და იმედია ამას მოიგებთ, რა თქმა უნდა, დიდი იმედი მაქვს. დავიწყოთ შეტევა, მეგობრებო. ნუ აქ დავსვათ ვოლკირიე, ძალიან მიყვარს ეს დექი, გამოსადეგია ძალიან. აქ ბანდიტი დავსვათ და როგორც ხედავთ ახლა შეუტეს, მშვენიერია, ბანდიტი არის შემი საყვარელი ქარდი, კიდე ვიტყვი და ბერჯერ ვიტყვი, იმიტომ რომ ყველაზე მაგარი ლეგენდარი ქარდია და შემდეგ არის უკვე ელექტრო ვიზარდი, რომელსაც ვიყენებს საკმაოდ დიდი ხანია და საკმაოდ მაგარია. აყავებს ინფერნო თაუერს, სპარკის, ასევე ძალიან ბევრ ამაში გამოიყენება. აქ ველფლეიდი დაუწეროთ და რა ვიცი, ძალიან მაგარია. მალე გადავიყვანა ბანდიტს უკვე მესამე ლეველზე, მიხარია, ვიყიდე
ერთი ლეველის, ანუ ერთი ვიყიდე და 40000 გადავიხადე, ამ შემთხვევაში აქ დავზაყოთ და იმედია მიაღწევენ არა. ვერ მიაღწიეს, მაგრამ კი მიაღწია ერთმა ჩვენმა ელიტ ბარბარიანმა და დააკლო კიდეც მის თავარ ტაუერს, ტაუერს კი არა, გვერდთან ტაუერს. ასე რომ იმედია ახლა ამ შეტევას მოვიგებთ, აქ დავსვათ აი სპირიტი და ვნახოთ, უნდა მოვიგერიოთ ეს შეტევა, საკმაოდ ბევრი დავაკლო, რაც ცუდია, მაგრამ მათერი სიმათლეა რომ არ მოუგო სამ შეტევა და რა თქმა უნდა მოვიგეთ მეგობრებო. ნუ აქ საკმაოდ კარგად დასვა ინფერნო ტაუერი და აქ ბანდიტი უტევს, მშვენიერია ძალიან კარგი და აქ რა თქმა უნდა გამოგვადგება ელექტრო ვიზარდი. შენიერია მოიგერიეთ ეს შეტევა 1584-ზე დაუტოვეთ მოწინააღმდეგეს და ჩვენ გვაქვს 1654-ზე. მოდით ახლა უნდა ვეცადოთ რომ გადავიდეთ შეტევაზე, აქ ელიტ ბარბარიანები და ასევე ვალკირიე დაუსვათ წინ. ნახოთ აქ რას იზავს და რას მოიმოქმედებს. იმედია ვერ მოიგერიებს შეტევას და ისევ გამოიყენა რაკეტა. სამწუხაროა, იმიტომ რომ რაკეტით გვინადგურებს, აქ გამოიყენებს რა თქმა უნდა ზაბს და ვერაგულებს ვერაფერს, მშვენიერია ძალიან კარგი და რა თქმა უნდა ცუდია რომ სპარკით, ანუ რაკეტით გვინადგურებს ჩვენს ელიტ ბარბარიანებს და ამით ვეღარ ვახერხებთ რომ დიმეიჯი მივაყენოთ რა თქმა უნდა მოწინააღმდეგეს, რაც საკმაოდ ცუდია დამერწმუნებით. ნახოთ აქ რას ვიზავთ, აქ პრინცესა გამოუშვა ისევ და ისევ და ასევე ნაიტი გამოუშვა, რომელიც არის საკმაოდ კარგი კარდი დამერწმუნებით მეგობრებო და აქ ისევ და ისევ დავზაყოთ და ერთი ცალი გადარჩა, არა უშავს მაგერთმა ვერაფერი ვერ მოახერხა. შვენიერია აქ გაუშვათ ელიტ ბარბარიანები, უკან მივაყოლოთ, უკვე გვაქვს შანსი რომ ავიღოთ ცალი ტაუერი მეგობრებო და იმედია ავიღებთ. არა, გადარჩა მეგობრებო, გადარჩა სამწუხაროდ გადარჩა და 357-ზე აქ დატოვებული და გვაქვს დიდი შანსი რომ მოიგოთ. აი რაკეტა რო გამოიყენა იმით ვისარგებლე და აქ უკვე გამოიყენებთ რა თქმა უნდა ზაფს. შვენიერია ძალიან კარგი მეგობრებო, ძალიან კაი შეტევა გამოვიდა, იმედია დაალაიქებთ და მოიწონეთ მეგობრებო. ამდენჯერ თქვი მეგობრებო, არ ვიცი ამაზე ბევრ შენიშვნას მაძლევენ, მაგრამ არა უშავს აქ გამოიყენოთ უკვე ელიტ ბარბარიანები, რადგან მოიგერიოთ შეტევა და უკვე შემდეგ საჭიროა ფაიერბოლის როლა, რა თქმა უნდა უკვე ფაიერბოლია საჭირო. აქ დავზაყოთ რა თქმა უნდა და უკვე ერთი ფაიერბოლი და აღებულია ეს შენობა და მოგებული გვექნება რა თქმა უნდა, რაც ძალიან კარგია და მიხარია, იმიტომ რომ საკმაოდ დაძაბული შეტევა გამოვიდა და გვაქვს შანსი რომ მოვიგოთ. კი, ასეც არის. პაკა. მოვიგეთ მეგობრებო ეს შეტევა. ძალიან მაგარია, აი შეტევა გამოგვივიდა, იმედია მოგეწონათ მეგობრებო. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, იაქტიურეთ და ვეცდები რომ მალე დავდო ვიდეო, როგორც წესით თებერვალში უკრე მექნება ახალი კომპიუტერი და შემოვიტან არხზე ძალიან მაგარ ვიდეოებს, ახალ ხარისხს, ახალ კონტენტს და მრავალფეროვანს გავხდი უფრო ჩემი ვიდეოებს, ასე რომ იყავით აქტიურები, გამოიწერეთ არხი კიდევ ერთხელ და იაქტიურეთ. აბა მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.